მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ ჩვენ 99 დღეში ღამე ფორესტში. კაი ხო ტყეში. ესაა ჩემი მეგობარი, უბრალოდ გოგოა. და აკაუნტი დაეკარგა, ძალიან კაი მოთამაშე იყო და აი ესეთი დებილობა გახდა. კაი, დავიწყოთ ეხლა. მოდი. ილაპარაკე შენ. პირველ რიგში რომ შევატყო, მოდი. შენ ცეცხლს მიხედავ, მე ბანიფუთებს. შენ ბანიფუთებს მიხედავ და მე ხო იმას მე ფლეთებს. ხო იმას ვიზიდავ. მე ხო ფაიერს იმას და იმას ვიზიდავ. ო, აგერ დავიწყეთ ეგ ბანიების კლა. Swing swing swing. მე ფაიერთან დავყრი. ვაიმე შევჭამე? ბუდებს. უნდა დავყრი ფაიერთან. აჰა, ერთი ბანიფუთი გვაქვს. კაი, მეორეც იპოვე ჩემთვის. და ქიდებზე იქნები, იმიტომ რომ ეგ გვაქვს. მე თუ რაიფლი ეგეთი მექნება. აჰა, ეს მეორე ბანი. საჭმელი წავიღოთ, ეხლა მე საჭმელზეც ვიქნები. ეს ბანის ფუთები ეს ცეცხლთან დავაღოთ. რა, რამდენიც არის ბანი? იმდენი უნდა მოვკლათ და უნდა ვიშოვოთ საჭმელი, წესი. შენ ცოტათი დამეხმარე საჭმელზე. ოღონდ მე ჯერ ფაიერზე. აუ, გოგო, მიდი დროზე რა. ერთი საათი უნდები რა. ერთი წუთი, საფრანგებიც მერე ხო უნდა და. შენ დარიგე, შენ ხარ ხო, მერე უნდა და დავრგო. მიდი ჰა, ერთი ხე უნდა და ეგ არ შეიწვება კარგად. კაი მეგობრ, აი მე ამაში ვჭამ, მოდი ჰა. აუ, ნახე. აი გარკვევალში არა ვარ, მგონი დამავიწყდა, იმდენი ხანი აღარ გადამიღიგე და იმდენი ხანი აღარ მითამაშია რა 99. აჰა. თოვლის ბიომი გვაქვს. კაი, წამო ახლა მე წავალ. ფოქსი გაიყო. კაი, მე ბაჯი. აი ეს ბ C G B D G. თუ რაღაცა. აუ განა ვიცი მე ესე იგი. ანუ რაღაცა იმას ვფიქრობ. კაი მეგობრებო, მაგ ერთი ფლეთი გვაქვს ვოლფის. ახლა წავიღოთ ეს ხელით. ვიწვალოთ, სტაკში ჩადება ახლა ეგეთი ადვილი არაა. გვამდება? ვინც იცით გაბრიელის ტყემა, გაბრიელ ტყემალაძის არხი გამოიწერეთ ეგეც. იქ ჩვენი ვიდეო დევს. ეს რა, რა ქვია? აღარ მახსოვს სახელი, სკოლაში შევედით, უბრალოდ მიტოვებულია და მაგარი რაღაცეები ვაკეთებთ და მინდა თქვენ იცით რა. გამოიწერეთ მისი არხიც და უყურეთ. ახლა ბენზინი კაი. აუ, სად ხარ რა? დავარბი იქ. ნახე, ორი ცალი ეგეთი ადგილი ვიშვა. მაპიკება. დავიწყდა ამას იმდენი ხანია. აღარ ვითამაშია რობლოქსს გოგო, პირველ დღეზე ხო არაფერი არაა. პირველ დღეზე არაფერი არ ხდება, მაგრამ ეს ვაუ! ბურთი გამიგდე. არა ხო? იცი როგორ მოგაჭრე ეხლა თავს? შენ მაინც შედააგდე. არა ხო? ე. ძალიან და ვერ ვიყურებ. აჰა, შენთვის მაქვს ფლეთი. რა? ვოლფ ფლეთი და დაღამდა და არ მინდა ნახე მე რომ როგორ ვარ. ჩემთვის ფლეთი ეგ შენი იყოს, მე მაქვს სტაკში, სტაკში უკვე. ვანიფუთი ჩემ. ორივეს ერთად. ეს ხო დამიგდე ეგ ყველაფერი მე დამიყარე რაც გაქვს შენ. მე არაფერი არ მაქვს. ახლა ცეცხლი დავა. ბანიფუთი ჩამოაგდე დროზე. ყველაფერი დაყარე. მომეცი ეგ ბანიფუთი შენიც და ჩემიც. ხო, ანუ ეს ჩემი ფლეთი. ჩემი ბანიფუთისაც წაიღე. შენი ბანიფუთიც მაქვს. სად? აქ. შევჭამოთ ცოტა და გავიდეთ. პირველ დღეზე შეგვიძლია ვისეინოთ. აი მე იცი ხარ შედა. გამანახე? აქ იმას გაგიჭირავს გოგო, ჩემთანაც ეგეთი ღამეა, უბრალოდ განათებულ ადგილას მივედი ეხლა და აღარა. ეხლა ხელი არ შემიშალო. ბოდიში. ხელი არ შემიშალო. რა კარგ დროს მოჩა. რა კარგ დროს მოჩა და გუდექს კი მაქვს, გუდექსიც მაქვს და ფანარს ავიღებ ეხლა იქ, მაგრამ ფანარი. რო გოლი? ასე ახლოს რომ ვქვლიდი როგორ. კაი, ფანარს ავიღებ უბრალოდ, არ მჭირდება ის ფანარიც და რავი რამე. გამაცადი ლაპარაკი. და რა ვიცი რა. ყველაფერს ეზო. მაპი დაქრავთე გოგო, შენ ხარ ხელზე. მაპი დაქრავთე და მე. აუ დამიგდე ფლეთი. ალპა. გუცაკ გლუ გლუ. მოდი ნუ მიყვა. მოკვენ. მოკვენ მეთქი, ვის უთხარი, ჰა? ო კაი, მოვკვდები ეხლა ჯობია გავანებოთ. აი წავიღოთ ეხლა საჭმელი ყველა რაც ყრია, ჩვენი იქნება. ამათ რაღაც უნდათ ეს საჭმელი ხომ მკვდრები არიან და რატო უნდა შეჭამოთ თავის ოჯახის წევრის საჭმელი. გული არ აგერევათ ეხლა თქვენ ეგრე ვქნათ. აი ხო ხა. ახლა ამათ პრობლემი. ანდრე კვდები. რა იდიოტი ხარ ხო? ორი ბურთი არის ჩემთან და ბენდეიჯი მაქვს. მართლა? ნუ, ბენდეიჯი. მართლა ჯერ შევყარო ესე? აუ, მოსულია ჩქარჯი მაცოცხლე. გიმახოცხლე რა არის? სუნელი გემახოხლე. ერთი ვოლფია ჩემთან. და აი მაცადე. სადა? სანამ და ბიჭო. აა ორივე ვოლფი მომშოვა. აა ერთი ვოლფია. უე. ერთი დაჭკა. იცი მაინც შენ მოკვდები. აუ. გამოც. ჩემია ეს ბანდაჟი გამოვიყენო? კი, გამოიყენე. ჩემ ჩემ. ხო. ანდრე აქ ხო? დაღამდა, ვეღარ მოასალე. და სხვაგან ყრია მგონი ეგენი. აი სად წავიდე მოიცა საჭმელს შევიჭამ. ვნახე რა ამბავი საჭმელი გვაქვს. არ გადაჭამო თორე გძენ. რას გადავრჩი? ვათ. უკვე მქონდა გუცაკი და კიდევ კაი რას გადავრჩი რა. და რა იღე ყიდე შენ? გუდაქსი. გადაჩი. მე გუდექსიც მაქვს და გუდლსტაკიც და ამიტომაც ის. მე ეხლა ის ხო არა, საჭმელი კაი, ეხლა მე წავალ საჭმელზე ბევრი რო. მე თოფი. შეგიძლიათ მეგობრებო ესე. აი აუ ის არ იცი ა? ანუ ჩვენ ხო გადავარჩინეთ დირი ბენდეიჯებით. ხო. დავხარჯეთ ეს ბენდეიჯები. აა მეგობრებო, ეგ იცი რა არის შენც გეუბნები ეხლა რა. ანუ ვიღაცა ბიჭმა ფანარი აანთო და შეანათა რა მაგ ეგ ვიცი ხო. და გაბრაზდა ისე და გაგვანება თავი აღარ იყო ჩვენსკენ და მოკლა გადაწვინდა ისევ ჩვენ. და ახლა მგონი მე გამომენთება ერთი გარტყმა. და ჯობია მალე წავიდე. საჭმელი არს, მარჭმელი მჭირდება კიდე. Please მაპი დავქრავთ. ძლივს მადლობა ღმერთს. ამდენის მქონია უკვე. მოდი, ვაიმე ანდრია. ცეცხლი მიდი და უფრო არ გემატება სიცოცხლე და მე რა, ფანის პუსი დამიგდო. ხშირად კი. ორი ცალი დამიგდე. იეს! სო იმენა საჭმელი მაქვს სავსე ეს იეს. განა ხო? კი. აი ცა. შენ გუცაკი გაქვს? ნახე. რამდენი საჭმელი გვაქვს? მე მაინც. კაი მეგობრებო, კიდე წავედი ეხლა შევასვას. ეხლა მოდი ისინი სტაფილოები და ეგეთები ავიღოთ, არ გვინდა ეხლა. ხორცი. ხორცზე მეორე დღეს წავალ. ოთხი ცალი გვაქვს, უკვე სადველია დროც არ უნდა ამას. ასეუბრად უნდა იპოვო და ეგ. შენ მოკალი ეხლა ისინი ძაღლები და ისინი, უბრალოდ არ მოვლენ. გადი. მეგობრებო, ერთი წუთით, მეგობრებო, ერთი წუთით. ერთი წუთით. ძალიან დიდი ბოდიში ერთი წუთით. სო, კაი. ეგ ჩემი პატარა ძმა შემოვიდა რა. ხო და აი ბოდიშს გიხდით. ამ აურზაურის გამო. კაი, კიდევ ბევრი საჭმელი მე მაქვს ესე. მე საჭმელით ვუსებ სახლს. შენ ხეებით უნდა გაივსო. მაგრამ საჭმელზე სესილი, საჭმელზე მე ვარ 7 ტრილიონი მომაქვს. შენ წადი დროზე ხეები მოიტანე და აი მაშინ ნახე 13 ხილი რა იყო. საჭმელი. ნახე. ეს ხო, აღარ გაბედო, ხეები მოჭერი თუ არა და მე წავალ ხეებზე და შენ შენი მეებზე. შენ აკრიფე, მიდი, ჰა და ჩაყარე იმაში. ხო, სად არის? მე რო დავუდი ის. მე მოვჭერი. კაი, ახლა ისევ ხორცებზე წავედი. მე. To the crafting bench. ძალიან მიჭირვებს მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიში გიხდით. ამდენი საჭმელი რო დავყარე. ბიჭო, ჯერ მეორე ლეველზეც არ გვაქვს. რამდენზე გვაქვს გოგო? Crafting bench. გული გამისკდა მეთქი ცეცხლი. ცეცხლს მიხედე გოგო, ჩაგვიქვრება და მე შენ მოკვდები პირველი იცოდი. ის ვუდი იყო. მე არა ვიყო, შენ უნდა იყო ქალბატონო. და აი, მე რა ვიცი. მე რა რო არ იცი, მე მკიდია რო არ იცი შენ. ერთი მოიხსნა. ერთი მოიხსნა, მეორეც მოიხსნა, ხო? არა, არა, მოიხსნა. მოიხსნა, მოიხსნა. გადავრჩით მეგობრებო, ბოდიში ამებს რო ვიღებ ახლა. იმებისთვის. აი, გადამისკდა უდექსი. კაი, წამო, არ გვინდა ეხლა ის ემო. ამებს და მე მინდა ემო. რივოლვერი. რივოლვერი არა. იმისი. თოფი მაქვს. თოფის არა. დიდი თოფის ავტომატი რა, დამავიწყდა რაიფლის. ნახე რა მაგარი რაღაცა იცი. ესე დიდხანს ვაწვევი და ყველაფერი იყრება. და ცეცხლი ლეველ 4-ზე გვაქვს, ესეც კაი. ხო. ბევრ ხანს ნუ ვაჭერ, უბრალოდ უნდა დააჭირო დიდხანს და ყველაფერი გადმოიყრება. კაი, მე წავედი ისევ მკიდია რა ღამეა, დილაა. მე მიჭედავს. ვითომ მე არა. ამ ოთახში მიჭედავს, მაგრამ სულ აქ ვიყო. რა ტყუილად რომ ვლაპარაკობდე და არ იღებდეს. მოიცადე. კარგიათ მეგობრებო, შეიძლება არ იღებდეს ეხლა. მოიცა მე მე გიდი. მიდი და რა? დებილი ვარ. აუდი რიშმენსკენ გაიტყუე თორემ მომკლავს მე. მოიცა რა. აი სახლა მე რაც შემოვედი და შემოჭამ. მართლა? ხო. და ეხლა იცი რომ შიო და როგორ? ნახე რამდენი საჭმელი გვაქვს ეხლა ნუ გადაჭამ. ნახე. მე ძამში. იეს, დაფრინავენ მაღლა. აუ თუ სადმე ეგეთია. რაიგანი თუ იყო? თუ ხანჯალი იყო ჩემია. ხო. მე მომეცი. ლეზერ თუ ამომივიდა ჩემია. არ არის. აუ, მოიცა რა ვუყოთ მერე? სპირით ადვილად მოკლავთ. ელფები რო აღარ არის. ხო, შენ რა გიგონა და რაღაც მიწაა ეგრე. განახლებაზე ვიყავი და თქვა დაემშვიდობეთო ისა და ისა. ცუდია. იმიტომ მართლა მეგობრებო, ძალიან ცუდია ახლა ელფები რომ აღარ არიან. ხანდახან ხო ვიღაცებს რომ YouTube-ზე და ეგეთ რაღაცები ახლა მოვიდი რომ პირველად თუ ძალიან მაგარია ესე მივდივარ. წესია გათმიდა? კი. მოიცა მე ცოტა მელოდე. აი მეგობრებო, ცოტა ეხლა პირი ამიქაფხდა რა ცოტა ხო კავშირდებით დავიწყებ. მანდ არიან? რა? მანდ არიან? ხო და ჩავირბინე უცბად რა. ესე გამანე მე სად წახვედი? მოდი ბეისში, მოდი, იმიტომ რომ ლეიზერს ვავდი. ჩემთვის ისევ იმ უცხო პლანეტელებთან მოდი. უცხო პლანეტელებთან? ხო. კაი, მაშინ მოკლავთ. კაი? პირი ჯობია, იმიტომ რომ ძალიან მალე გლავს პირი. აჰა, აი. მოკვდები გოგო! ვან დარტმაზე ვარ, ერთი დარტმაზე და სულ. მე რატომ მომსდევს? Shit, motherfucker. გადავიხარი. ვა, ალპავახის ფლეთი მაქვს. ჰმ. არა, მე ვერ შევალ, მოდი რა. ფარში შევიდეთ. ცოტა ხანს იფილინგეთ. ვიფილინგეთ მეგობრებო. აქ ორი ცალი ერთად ვარდება. პირველი არ იღება და მეორე იღება ხოლმე, ხო იცი? ხო. ეს საჭმელიც გავიყოლოთ. ვიცი რა ყოველთვის ჩემ ჩაყარე, იმიტომ რომ შენ რო ჩაყარობელე. მე მებში დამჭირდება უცხოპლანეტელის ისინი რომ წავიღებ წამაგ. მე კარგად მაქვს. მოიცა, მოიცა. მოიცა სესი. სად წადი? ვლა ვლა ვლა. შენ წადი მეორე საძებნელად. შენს ეს ილის ხელი არ დააკარო, გაიგე? წასი, კიდე მეორე მაქვს. Sorry if you like Laser sword. სესი, ერთი გარტყმა. Laser sword სადაა? Laser sword-ი მე მაქვს და მეორე ამაშია და ერთ დარტყმაზე ვარ კიდევ. კაი, ეგ შენი იყოს და მე ვარ ერთ გარტყმაზე შეხედე მაინც. კაი მეგობრებო. ძალიან გვეშინია ეხლა მივდივართ ცოტა ხანს იმას. ბაბულს მიმომსდევდა. კაი რა გოგო. მე რა გვიტევი? ერთ დარტყმაზე ვარ და უკვე მოდიან. მე რა, ცოტა უცებ იფილინგე. აი ცოტა მიდარბი ხარ ასე იყოს. სპიდი ჩავთერა წეღან და არ დარბოდა, ასე დადიოდა რომ მეთქი რატო არ დარბის? ოპა. ოპა, სკიპ. არ მაინტერესებს. თორე მომკლავ. სკიპ. რო განახონ იქნებ და არ იცი რა ხდება და რო დაგახტებიან თავზე. ეგ სკიპი იცი რატოა? ანუ თუ გინდა რომ არ უყურო და რო უყურებ შეიძლება ის იყოს რა ქვია. მოვიდნენ და მოგკლან რა. ძალიან ძლიერია ეხლა ეს. სად წავიდა სულ? სულ ეგ იყო? ბედი თუნდაც მე ბედი? ბედი არა ბედი. გამოდი რა. აქ რო არის იცი. რა? ოთხ დღეზე თუ ხუთ დღეზე ბეჯი. აა ეგა? ნუ რა გინდა ეგა დებილობა, იმიტომ რომ მოდი მაგ აკაუნტით შენ არ თამაშობ. საყვარელი სპეისი გავაკეთოთ? საყვარელი რატო ბიჭური მინდა მე რო იყოს. კაი, საყვარელი და ბიჭური რა. არ მინდა არც. აი რა ხდება? ხო. ერთი წუთი მოვალ, კარგი, უყურე რა არაფერი არ მოხდეს. კაი მეგობრებო, ცოტა ხანს გავიდა სესილი. გავიდა. არა, იმიდან არა, არა, თამაშიდან ვიცი. რო არ გასულ. იქეთ გავიდა. აი, ხო, თუმან იქეთ. დაველოდოთ სესილი ის ერთი საათის შემდეგ. ნა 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 ნა. 1 3 გაკეთე კაი. ეს ეძახი? ტორტი გინდა? აჰა. მოვალ მეგობრებო, ეს გავერე. აი, ანდრია ცოტა ხანი გავიდა. მოვა ეხლა. მე ვიქნები ეხლა აქ ცოტა ხანი. აგერ ეს ანდრიას სკინი ეხლა ვინც დამგავს. ეს არის სესილის სკინი. მე ეხლა ამ გოგოსთან რო ვარ. სესილი ჰქვია ამ გოგოს. აქ წერია ქეით სესილი. ქეით სესილია წერია. ჩვენ პლანშეტით რატო თამაშობ, ხა? იმიტომ რომ ის ო მადლობა. აი. შევჭამოთ ეხლა და წავედი მე. გამოყევ. ჭამის რო არა? მე უკვე მივდივარ. ეს მივედი მე. ჩანთ. და ერთი ცალი ყვითელი როა, ხო? ხო დაინახე. რა? ყვითელი როა იქ. იმ ფანქრებთან. ხო. რომ მიდეს, ერთი ცალი მომე რა. იცი რომ არ შეიძლება. მაშინ ეგ აი ერთ ცალს ვნახე. არ მომე ხო აიღე ის. სად გდია აბა? აა. ღამდება არა, ჟმამდება. მე გადავალ წამო შენც. გადავიდეთ. ეხლა ყველას რეთი შევუტიო, ჰა? აი ეს ხო გაქვს რა? ეს ხო გაქვს. რო ადვილად მოვკალე. ეგ არ მინდა. ეს მინდა. ერთხელ ისე ჩემი თავი დავასკანე. აი. აი ჰა დასპაუნდეს არ მინდა იქ შე. უოჭველი ასე უნდა. აა აველმა გაიღვიძა. ჰა? აველმა გაიღვიძა. რატო არ სპაუნდება? ხო მივედი. ჰა? დასპაუნდა! ვერ დავინახე. ერთი ცალი მკვდარი ხო მე. მე რატო არ სპაუნდებია? ეს რა? ერთი მოიხსნა, ახლა მევენე მოხდათ. ვიცი არ დავიცალოს ეს. ამდრია მაქვს. გარეთ გადი. შავი სატენი რო აი გაიღე და მაგით შეართე. სად შევართე? აი იქ. კაი, მაშინ მოვალ. მოვკიდე იმას. არ მინდა მერე ეგ რო ის.